Martla ძალიან საგრძნობლად არის საწვავი გაძვირებული და ეს ყველაფერი აისახება აი ყოველდღიურობაზე, აი ყოველფეხი ნაბიჯის გადადგმაზე, მაღაზიაში პროდუქტის ყიდვის დროს, მგზავრობის დროს, ტაქსი ჩაჯდომის დროს, ყველაფერზე აისახება და პერსპექტივაში მომავალშიც არაფერი ჩანს ისეთი რაღაც დასაიმედებელი, რომ ეს ფასი უკან დაიწევს, ან რა იქნება, რა გვეშველება, არ ვიცი. პროდუქტის ჩამოტანაზე ხო საწვავი საჭიროა, შესაბამისად საწვავი რო გაგძვირდება, ჩამოტანილი პროდუქტებიც გაგძვირდება. Ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, გარე რაიონი არის ახალციხედი და ახალციხეში ძალიან მაგრად და შესამჩნევად გაძვირდა ყველაფერი. პირველადი მოხმარების საგნები რაც არის, ყველაფერი გაძვირდა. გაძვირდა აგრეთვე მედიკამენტები. აგერ აფთიაქიდან მოვდივარ და პენსია დღეს ავიღე და ქვეყანა ფული წამლებში მივეცი შვილო. ძვირდება და რა ვქნათ, ვინ უნდა უშველეს, რა ვიცი. Რომ მომატო, საიდან ხალხს ფული? Არ მომატებ, ვერ იმუშავებ, რა ვიცი, ეგრე. Საწვავი როცა ძვირდება, რა თქმა უნდა, პროდუქტი გაძვირდება, იმიტომ რომ საწვავზეა დამოკიდებული იმპორტია. Საწვავზე ვიგრძენით ხა, რა თქმა უნდა, მანქანით როცა დავდივარ და ასე შემდეგ, გაძვირებულია და პროდუქტი რა თქმა უნდა იმატებს და იმატებს. ჩვენ ვარ დადარელებული, რომ პროდუქტმა მოიმატა. Dolari aiția, produsul m-am uimat, filiara, șacarera, rapelera. Tu glechi, tu satoviari, când mă cunoști, s-a spus, asta e ce se ieși. Acum de rați cu ertim de nizar alimentar. Satovis, ca zureba, cu ortu sa isa heba. Mitul meta s-a rodesat, asta e uam bravi mancana. Dar am amas și nu da da upire spirotistro, s-a zat cineva, mancan tagarvia. Roța, asta e tot ce se ignotați. Mă încă într-o dau de gard. Ies, gerirti ecologii zhărivari s-a și neleba. Isep ce nici ulebi stuza și ulebi ulebi stuza ris sudi. Am i dorat smeți tavșe vika vept, pul să-ți dau zogavt. Da, ecologia să-ți gau fil de vit.